საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი კულტურულ საგანმანათლებლო და სპორტული კვირეულის ფესტივალი ბონელები საქართველოსთვის ფარგლებში დღეს ბონელი მთავარეპისკოპოსის რეზიდენციას ტრადიციული მუსიკის მიმართულებით მოღვაწე ანსამბლები სტუმრობდნენ. კვირეულის ფარგლებში წარმოდგენილი ეთნოგრაფიულ მუსიკალურ სპექტაკლში გაწეული ნაყოფიერი შრომისთვის და წარმატებული მონაწილეობისთვის მეუფემ ანსამბლის წევრები მადლობის სიგელი დააჯილდოვა. სამითაობის წარმომადგენლებმა ერთხმად შეასრულეს მრავალჟამიერი. მეუფემ რეზიდენციას ასე ასევე ქვემო ქართში მოღვაწე ბავშვთა და მოზარდთა საგუნდო კოლექტივებს უმასპინძლა. ბოლნელმა მთავარეპისკოპოსმა სტუმრები დალოცა და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. დღეს ძალიან ბედნიერი დღე ჰქონდა ჩვენ საეპარქიო სახლში, საეპისკოპოსო რეზიდენციაში. ბავშვთა სიმრავლე იყო განსაკუთრებით, ჩვენი შემოქმედებითი გუნდები, ბოლნისის ის ხუთი გუნდი, რომელიც მონაწილეობდა შემოქმედებით საღამოში, რომელსაც წუთი სოფელი ეწოდება. აი ეს ბავშვები დავლოცეთ და გადავეცით მათ საპატიო სიგელები და სასიხარულო იყო, რომ რუსთავიდან სხვადასხვა სკოლის აღსაზრდელები და ასევე შემოქმედებითი გუნდების აღსაზრდელები გვეწვივნენ თავიანთ მშობლებთან და პედაგოგებთან ერთად. მოილოცეს ბოლნისის ეპარქიის სიწმინდეები, გაეცნენ ადგილობრივ ბავშვებს, დაუმეგობრდნენ. ერთ სიტყვით, აი ესეთი ერთობლივი დღესასწაული და ცეიმი ჰქონდა ბოლნისში, რაც სასიხარულოა, რომ ჩვენი ბავშვები სწორ გზას ადგანან თავიანთი სიმღერით, შემოქმედებით. მეუფის რეზიდენციაში მოხდა ამ სტუმრების მიღება. ისინი იმყოფებოდნენ მხარეთმცოდნეობის მუზეუმში, იმყოფებოდნენ სიონში და აი ჩვენ შევხვდით მეუფესთან ერთად ყველა ადგილობრივ საგუნდო კოლექტივებთან ერთად და გაუმართეთ საზეიმო მიღება, რომ ეს ერთგვარი შთაბეჭდილება მოეხდინათ და ცნობადობა ეწიათ ბოლნისის მუნიციპალიტეტზე და მე ძალიან გახარებული ვარ და უყურებთ იმ განწყობას, თუ რა ხდება მეუფის რეზიდენციის ეზოში. საგუნდო კოლექტივებმა კულტურის სახლის სცენაზე გადაინაცვლეს, სადაც კონცერტი ალპები და კავკასიამდე გაიმართა. ღონისძიებაში მონაწილეობა ეროვნული კონკურსის გამარჯვებულმა საგუნდო კოლექტივებმა მიიღეს. ქვემო ქართლის ფოლკლორულ, საგალობლო და აკადემიური გუნდები სცენაზე ერთმანეთს ინაცვლებდნენ. პროექტის ავტორმა თამარ ბუაძემ კონკურსის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მუსიკალურ კონცერტს ქვემო ქართლის წმუნებულ გუბერნატორი და მუნიციპალიტეტის გამგებელი დაესწრნენ. დღეს არის კონცერტი ალპებიდან კავკასიონამდე, ესეთი სახელწოდებით, რომელიც გახლავთ, ასე ვთქვათ, კონცერტი დაჯილდოვება რესპუბლიკურ საგუნდო კონკურსში მონაწილე კოლექტივებისა და დღევანდელ ღონისძიების მე გახლავარ წამყვანი, მაგრამ ამ ღონისძიების ორგანიზატორი და სულისჩამდგმელი გახლავთ ბატონი კობაშ-ღენტი, მინდა კითხოთ, ეს მისი დამსახურებაა, რომ ეს დღე შედგა. ქვემო ქართლში მიმდინარე კულტურული ღონისძიებები, კვირეულები, ეს არის მაჩვენებელი საზოგადოების განვითარების, დღევანდელი განვითარების. ეს არის საზომები იმისა, თუ რა მდგომარეობაშია დღეს ჩვენი საზოგადოება. და თითქმის ყოველ დღე ანშლაგია თეატრებში, თითქმის ყოველ დღე ადამიანები ზეიმობენ. ზუსტად ეს ყველაფერი არის მიძღვნილი დამოუკიდებლობის დღისადმი, მაგრამ ეს არ არის ერთჯერადი ღონისძიება. გრძელდება ფესტივალი ბოლნელები საქართველოსთვის. დღეს ჩვენთან წარმოდგენილები არიან ქვემო ქართლის საგუნდო კოლექტივები. ამ ფესტივალის მნიშვნელობის გადაჭარბება ალბათ შეუძლებელია. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი ჩვენი კულტურის განვითარების და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი კულტურა წარმოჩენილი იყოს სათანადო დონეზე. კონცერტი დაჯილდოებით დასრულდა. ეროვნულ საგუნდო კონკურსში გამარჯვებული ყველა გუნდი შესაბამისი ხარისხის დიპლომით დაჯილდოვდა. საუკეთესო ორგანიზატორის სიგელი კი ბოლნისის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდული სამსახურის უფროს კობაშ-ღენტს გადაეცა. ღონისძიება საათნახევრის მანძილზე აპლოდისმენტების თანხლებით მიმდინარეობდა.